რადიო თავისუფლების პრაღის ბიუროს ხელმძღვანელი რიკარდ იოზუაკი ავრცელებს ინფორმაციას, რომ ევროკავშირის ელჩებმა მწვანე შუქი აუნთეს ევროკავშირის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების გამარტივების მექანიზმს. მისივე თქმით, ეს მექანიზმი სამომავლოდ შესაძლოა ქართული პასპორტების მფლობელთა წინააღმდეგ იქნას გამოყენებული. გავრცელებული ინფორმაციით 17 ნოემბერს მინისტრები შეთანხმებას ხელს მოაწერენ. 26 ნოემბერს ხელმოწერის ცერემონია შედგება, ხოლო დეკემბერში აღნიშნული გადაწყვეტილება ძალაში შევა. იოზუაკის თქმით, შესაძლოა ეს შეზღუდვა მალე ქართული პასპორტის მფლობელთა ნაწილის წინააღმდეგაც იყოს გამოყენებული. ოპოზიცია მმართველ გუნდს აკრიტიკებს და თვლის, რომ ქართული ოცნების ქმედებების გამო საქართველოს მოსახლეობა არ უნდა დაისაჯოს. მმართველ გუნდში კი დასავლეთის კრიტიკას საქართველოს საშინაო პოლიტიკაში ჩარევად მიიჩნევენ. თითქმის 2 წელიწადია მიმდინარეობს ამაზე საუბარი, ძალიან სამწუხარო იქნება თუ ასე მოხდება, თუმცა ალბათ საკმაოდ რეალურია. უბრალოდ იმედი ვიქონიათ, რომ ეს არ დააზარალებს იმ რიგით ქართველ მოქალაქეებს, რომელსაც არანაირი წვლილი არ მიუძღვით საქართველოს მთავრობისგან განსხვავებით საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფუჭებულ დიპლომატიურ ურთიერთობებში. პოლონეთის თავმჯდომარეობის პერიოდში მიღებული ევროპარლამენტის გადაწყვეტილება შესაძლებელს გახდიდა. უვიზო მიმოსვლის შეჩერება მომხდარიყო მიზნობრივად კონკრეტულ ჯგუფებზე, მანამ სანამ ეს შესაძლებლობა იარსებებდა. ისინი განიხილავდნენ უვიზო მიმოსვლის ბლანკეტურად შეჩერებას სამწუხაროდ. და მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთი მათგანისთვის ჩვენგან გახდა ცნობილი იმის შესახებ, რომ შესაძლებელია საქართველოს მოქალაქისთვის გადავარჩინოთ უვიზო მიმოსვლა და მხოლოდ მიზნობრივ ჯგუფებზე მოხდეს აღნიშნულის გავრცელება. ოპოზიციასთან, რომელიც ფიქრობს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, ანუ ვიზო რეჟიმის შეწყვეტა მათ წარდგებად, ჩვენ არანაირი საქმე არ გვაქვს და არანაირი შეხება არ გვაქვს. ჩვენთვის მთავარი არის, რომ უვიზო მიმოსვლის რეჟიმი, რაც არის ქართული ხალხის მონოპოლური და არც ერთი პარტიის მონოპოლური არ არის, შენარჩუნდეს. მას შემდეგ, რაც ეს საკითხი დადგა, ყველა პლატფორმას, განსაკუთრებით საერთაშორისო პლატფორმას ვიყენებთ იმისთვის და აქტიურად ვიმუშაობთ ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან, რომ მათ დაუნტკიცოთ და აი ახლა სპასეს დელეგაციის ვიზიტის დროს ჩვენი მკვეთრი პოზიცია იყო, რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა შეუჩერდეს ქართულ ხალხს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ვაჭრობა ჰქონდა და მაინც არაფერი გამოვიდა, იმიტომ რომ ვიმსახურებდით და ამიტომ მოგწეს ის, რომ ვიზა ლიბერალიზაციას ვიმსახურებდით და 2017-ში ამიტომ მოგწეს. ეხლა თუ უნდა დასჯის მექანიზმად ეს გამოიყენონ, აქ წინ ვერავინ დაუდგება, მაგრამ რაც მთავარია, ამას ქართველი ხალხი ძალიან კარგად ხედავს, რომ უსამართლო მიდგომები, განცხადებები, ქმედებები არ ჭრის ქართულ საზოგადოებაზე. პირიქით უფრო ხდება მობილიზება, იმიტომ რომ უსამართლო განცხადებები და უსამართლო შეტევა ქართულ სახელმწიფო სუვერენიტეტზე პირიქით ამობილიზებს ქართულ საზოგადოებას იმისთვის, რომ დადგეს მყარად და დაიცვას თავისი ქვეყნის სუვერენიტეტი. გიორგი გახარიას ჩორჩანას ეპიზოდზე აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა დაუსწრებლად შეეფარდა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ დავით კურდანიძემ გამოაცხადა. მოსამართლემ ამ გადაწყვეტილებით დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, რომელმაც პროცესზე ყოფილი პრემიერის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენება მოითხოვა. პროკურორის განმარტებით გიორგი გახარიას მხრიდან არსებობს ახალი დანაშაულის ჩადენის მოწმეებზე ზემოქმედების ასევე მიმალვის საფრთხე, რაც შეეხება დაცვის მხარეს. ყოფილი პრემიერის დამცველებმა განაცხადეს, რომ ამ საქმეში აღკვეთის ღონისძიების შეფარდებისთვის მტკიცებულებები არ არსებობს. ადვოკატებმა აღკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვების შუამდგომლობა დააყენეს. ბერდია სიჭინავამ პროცესზე განაცხადა, რომ ბრალი არა გიორგი გახარიას, არამედ საქართველოს წაუყენეს. ამასთან სიჭინავამ აღნიშნა, რომ ეს საქმე პოლიტიკურია და ქართული ოცნების დამფუძნებელმა ბიძინა ივანიშვილმა გიორგი გახარიაზე პოლიტიკური დევნა პირდაპირ ეთერში დააანონსა. თავად ბრალდებული გიორგი გახარია პროცესს არ დასწრებია, ის რამდენიმე თვეა საქართველოს არ იმყოფება. საქმეში მტკიცებულებები ესენი არიან ჩვენი შეფასებით ცრუ მოწმეები, ჩვენი შეფასებით კი არა, მტკიცებულებების საფუძველზე დაფუძნებით შეგვიძლია ეს ვთქვათ უკვე, როდესაც გამოიკითხებიან ეს ცრუ მოწმეები, დამბეზღებლები, არასწორი ინფორმაციის გამავრცელებლები უნდა დაადასტურონ, მაგალითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა, როგორ დაასწრო ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმმა იმ ინფორმაციის გარკვევა, რომ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე პოლიციის მინისტრი საკუთარ კონტროლირებად ტერიტორიაზე დგამდა პოლიციის საგუშაგოს. ბრალს არ აღიარებს, რა თქმა უნდა, ამას სამართლ
სამართლებრივ პროცესთან არანაირი კავშირი არ აქვს, ფაქტობრივი სამართლებრივი საფუძვლები და მტკიცებულებები არ არსებობს, რომელიც დაადასტურებდა მის ბრალეულობაში. მომავლოდ ესა განხილვები იქნება უკვე. იცით თუ არა, უკვე მისი პოზიცია შეიძლება თუ არა რაიმე ეტაპზე დაბრუნდეს საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ პატიმრობა ემუქრება. გიორგი გახარიას მიმართ ეხლა მიმდინარეობს ფაქტობრივად დევნა და ივანიშვილის პირდაპირ ფორმით გეუნებით. ივანიშვილის იურისდიქციაში გიორგი გახარია თავს ნამდვილად არ მოიხმარებს. მოვა და ეს დრო არ არის შორს, როდესაც ყველაფერს თავის სახელი დაერქმევა და ეს ადამიანები, ვინც ზოგადად შეთითხნა ეს ბინძური საქმე და დაასმინა თავისი ჭკუით გიორგი გახარია, მაგრამ ამ დასმენით კიდევ მეორე საფრთხე შეუქმნა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სახელმწიფოებრივ ინტერესებს. ყველა ეს ადამიანი ისტორიაში საკუთარ ადგილს იპოვს. ივანიშვილის ჩის თავის ყოფილ ქვეშევრდომებს და ეს ყველაფერი არის ჩემი აზრით სპექტაკლი, რა მნიშვნელობა აქვს შესაბამისად სპექტაკლი, როდის გავა, ეს ალბათ როცა მისი შემოქმედი გადაწყვეტს, მაშინ გადის. უბრალოდ სასაცილოა და აბსურდულია ის, რომ შეიძლება გახარია იყოს პასუხისმგებელი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, რომელსაც ის იღებდა შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში, მით უმეტეს, როდესაც ქართულმა ეთნოსებმა მოგვიანებით დააწინაურა პრემიერ-მინისტრის პოზიციაზე, როგორ შეიძლება დღეს ვისაუბროთ იმაზე, რომ მხოლოდ თავად იყო ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე პასუხისმგებელი. პოლიტიკური ლიდერები ან იყვნენ დაპატიმრებულები, ან დღესაც არიან პატიმრობაში, ან მათ ემუქრებათ მრავალწლიანი პატიმრობა. მათ შორის ჩვენი პარტიის ორ ლიდერს რამდენიმე დღის წინ წარუდგინეს სრულიად აბსურდული ბრალდება და მათაც ემუქრებათ მრავალწლიანი ციხე. ივანიშვილის ამ რუსული რეჟიმის პირობებში, როდესაც მიტაცებულია სახელმწიფო პროკურატურა და სასამართლო, ვერცერთი პოლიტიკური ლიდერი ვერ იგრძნობს თავს უსაფრთხოდ და რა თქმა უნდა შესაძლებელია, რომ პოლიტიკური დევნა გაგრძელდეს. აბსურდია ახლა მხოლოდ და მხოლოდ გახარიას დადანაშაულება აღნიშნულში, უბრალოდ ივანიშვილს პოლიტიკურად ახლა ეს დაჭირდა და ეს დასტურია იმის, რომ ივანიშვილთან გარიგება ეგრეთ წოდებულ არჩევნებში მონაწილეობით, ან ნაციონალური მოძრაობის დღე-დაღამე ლანძღვით, ან ეგრეთ წოდებულ პარლამენტში შესვლით ივანიშვილისთვის ლეგიტიმაციის მინიჭების გზით, თავისუფლებაში და ინდულგენციაში მაინც არ იცვლება. სურპრიზი რომ არ იყო გახარიას გუნდისთვის ეს გადაწყვეტილება, გასაგებია, იმიტომ რომ ადრეც იყო ცნობილი, მაგრამ განსაკუთრებით საგამოძიებო კომისიაზე გახარიას მიერ ახსნა განმარტებების შემდგომ უკვე ცნობილი გახდა რა იყო მიზანი მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ამ გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კითხვებზე პასუხები არ ჰქონდა. რატომ არ შეუთანხმა არავის არაფერი. ამ შეფასებების ერთობლიობა უნდა იყოს გამყარებული ფაქტებით და რასაკვირველია ამ შემთხვევაში შესაძლოა მოითხოვონ კიდევაც შესაბამისმა სტრუქტურებმა ექსტრადირება. ყველა შემთხვევაში უნდა ვიმოქმედოთ სწორად. სამართლებრივად გამართული მოთხოვნა უნდა იყოს და უნდა იყოს პოლიტიკურად გამართული პოზიცია, რომელსაც გამოხატავს ხელისუფლება. ყველას თავის პოზიცია აქვს საზოგადოებისთვის, საგანგებოდ საინტერესოა რეალურად რა მოხდა ჩვენ თავს, ვინ არის მოღალატე, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც საქართველოს დესტაბილიზაციისთვის იბრძვის და შეფასებები გააკეთონ. ოპოზიციურ სპექტრში თვლიან, რომ აღნიშნულ დანაშაულებთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა მთლიანად მმართველმა გუნდმა აიღოს და მხოლოდ გახარიას დადანაშაულება პოლიტიკური სპეკულაციის ნაწილია. სპეციალური პენიტენციური სამსახურის განცხადებით მიხეილ სააკაშვილი კლინიკა ვივამედიდან ნომერ მე-12 პენიტენციურ დაწესებულებაში დააბრუნეს. მათი განმარტებით, ვინაიდან სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და მას აღარ ესაჭიროება სტაციონალური მკურნალობა, კლინიკიდან გამოწერეს. საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად სამოქალაქო სექტორის საავადმყოფოდან პაციენტის პენიტენციურ დაწესებულებაში დაბრუნება ხორციელდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით მკურნალი ექიმის გადაწყვეტილების საფუძველზე. სააკაშვილის გუნდის წევრები თვლიან, რომ ხელისუფლება ამ გზით ყოფილი პრეზიდენტის დასჯას ცდილობს. ივანიშვილი ყოველდღიურად სიცხევს აკვიატებული ფიქრით, აბა დღეს ვის რა ვავნახო და ამჯერად მე დამაბრუნა დილეგში გუშინ. რა თქმა უნდა, გაფრთხილების გარეშე გადამიყვანეს რუსთავის ციხეში, სადაც ზუსტად ის ხალხი დამხვდა, რომლებმაც მომწამლეს 2022 წლის მარტში. მაშინ სასწაულად გადაურჩი სიკვდილს და ამ მოწამვლის სიმპტომები დღემდე მაქვს დარჩენილი. მადლობა ვივამედის იმ ექიმებს, რომლებიც იბრძოდნენ ჩემი სიცოცხლისთვის. ამდენი პატიმრის და უბედურების ფონზე მე არ ვითხოვ ჩემთვის რაიმე განსაკუთრებულ სიმპათიას.
რატომ დამაბრუნეს სწორედ ახლა ჯალათებთან ჯერ ერთი იმიტომ რომ უნდათ ჩემი მრავალრიცხოვანი მომხრეების დაშინება, მეორეც ეს უგზავნის კონკრეტულ გზავნილს დასავლეთს და უკრაინას, სადაც დღემდე ვირიცხები ზელენსკის რეფორმათა საბჭოს თავმჯდომარე. მიხეილ სააკაშვილი არის მხნეთ. ყველას ესმის, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება მასთან დაკავშირებით, ნებისმიერი ღონისძიება მასთან დაკავშირებით, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილებები და ეს გადაწყვეტილებები მიიღება არა პენტენციურ დაწესებულებაში, არა პროკურატურაში, არამედ ამ გადაწყვეტილებებს იღებს ბიძინა ივანიშვილი. ამ გადაწყვეტილებების შემკვეთი არის, რა თქმა უნდა, რუსეთი. კომიკურ რეჟიმშია გადასული ხელისუფლება მის მიმართ წარმოებული დევნისას, აგერ ზრიგენთან სელფის გადაღების გამო წაუყენეს ბრალი. 13 წლის თავზე ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარებიდან ივანიშვილის მთავარი მეტოქე და პოლიტიკური მტერი, ისევე როგორც პერსონალური მტერი, დღესაც სწორედ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილია. ეს განპირობებულია იმით, რომ პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ვლადიმერ პუტინის პირადი ნომერ პირველი მტერი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს რეგიონში, ახლა უკვე პრეზიდენტ ზელენსკისთან ერთად, რომლებმაც გაბედეს და თავიანთი ქვეყნის სახელმწიფოებრიობა არ ჩააბარეს მტერს. გაგვიჭირდება ამის გარედან შეფასება, უბრალოდ სააკაშვილი არის პატიმარი და ის იქნება საავადმყოფოში თუ იქნება პენტენციურ დაწესებულებაში, მის მიმართ უნდა ხორციელდებოდეს შესაბამისი მოპყრობა და რა თქმა უნდა დასჯის მექანიზმადაც არ შეიძლება იქნას გამოყენებული და განსხვავებული მოპყრობას არ უნდა დაექვემდებაროს. უბრალოდ ყველაზე სამწუხარო ალბათ ის იქნება, თუ ამის შემდეგ სააკაშვილის ციხეში დაბრუნება იქცევა მთავარ თემად, როგორც პოლიტიკური სპექტრისთვის, ისე მედიისთვის და საქართველოს მაყურებლისთვის და მოსახლეობისთვის. ქართული ოცნება დიდი ხანია მიმართავს ამ მეთოდს, რომ ადამიანების გონების ოკუპაცია მოახდინონ სააკაშვილის თემით და კიდევ ერთხელ თუ ასე მოხდება, ძალიან სამწუხარო იქნება, იმიტომ რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი თემებიდან ყურადღების გადატანა რეალურად მეორეხარისხოვან თემაზე. ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმის პირობებში ნებისმიერი დაპატიმრება ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორების აქტი. წლების განმავლობაში მან დააპატიმრა არაერთი პოლიტიკური ლიდერი, აქტივისტი, ჟურნალისტი და საზოგადო მოღვაწეები. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, არ არის მოულოდნელი ის, რომ კონკრეტული პოლიტიკური ლიდერი ნაცვლად პალატისა მან გადაიყვანა ციხის კედლებში. ჩვენი მიზანი კი აუცილებლად უნდა იყოს ამ რუსული რეჟიმის რაც შეიძლება სწრაფად შეცვლა. სადავიდა იქ, სადაც უნდა იხდიდეს სასჯელს მჟავდებული. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. აქამდეც უკვე ხედავდით საჯაროდ, რომ ძალიან კარგი ხასიათიც იყო, ძალიან კარგი ჯანზეც იყო, სოფლიო პოლიტიკას ალაგებდა არა მარტო საქართველოსაც, ასე რომ ეს გადაწყვეტილება გასაკვირი არავისთვის არ იყო. ვიმეორებ მისივე პარტიის წევრებისთვისაც კი, ასე რომ ის გააგრძელებს იმ განაჩენით მიკუთვნებული მჟავრის მოხდას, რაც აქვს სასამართლოს მიერ. ბრალი სიმძიმე ბრალისა რასაკვირველია ყველას შესაბამის სტრუქტურებს ავალებს, რომ მაქსიმალურად იყოს სამართლიანი. მათ შორის იმ ადამიანების მიმართ, ვინც ციხეებში იტანჯებოდა სააკაშვილის პერიოდში და დადგენილი სტრასბურგის მიერ დადგენილი ფორმულირებით მართავდა ქვეყანას, როდესაც წამებას ჰქონდა სისტემური და სისტემატიური ხასიათი. მე მგონია, რომ ეს აბსოლუტურად ლოგიკური და სწორი გადაწყვეტილებაა. ყოველ შემთხვევაში ამასთან დაკავშირებით საპირისპირო არგუმენტსაც ვერავინ შეძლებს, რომ თქვას, რატომ არ უნდა მომხდარიყო, ასე ვთქვათ, ამ გადაწყვეტილების მიღება და მისი აღსრულება. მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ნორმალური გადაწყვეტილებაა. ადამიანი, რომელსაც ჯანმრთელობის პრობლემა არ აქვს და აქვს სასჯელი მოსახდელი, დიახ, რა თქმა უნდა, ის უნდა იმყოფებოდეს საპატიმრო დაწესებულებაში, როგორც ეს ხდება ყველა სხვა პატიმრის შემთხვევაში. ამიტომ მე არ მესმის მცდელობებისა, რომ ვინმე რამე ამისგან ან უარყოფითი ნახოს, ან რაღაც გაუგებრობა ნყოს, ან რაიმე ინსინუაცია დაზღვევის დაშენება პაკეტად. თურქეთის სამხედრო სატვირთო თვითმფრინავის ჩამობარდნის ადგილზე მე-20 დაღუპულის ცხედარი იპოვეს. თურქმა ექსპერტებმა თვითმფრინავის ფრაგმენტების ნაწილი შემოწმებისთვის შემთხვევის ადგილიდან გაიტანეს. გადასვენებულია ცხედრების. გავრცელებული ინფორმაციით, თურქეთის სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი 10 ნოემბერს დაეშვა აზერბაიჯანის ქალაქ განჯის აეროპორტში. ეკიპაჟს აეროპორტის ტერიტორია არ დაუტოვებია. თურქეთში გაფრენამდე კი უსაფრთხოების წესების დაცვით ჩატარდა შემოწმების პროცედურა, რაც აეროპორტის ვიდეოკამერებითაა დაფიქსირებული. თვითმფრინავის კატასტროფის მიზეზთა გამოძიება კონცენტრირებულია ორ
შესაძლო ვერსიაზე. ხანგრძლივ ექსპლუატაციასთან დაკავშირებული ტექნიკური გაუმართავობა და კორპუსის შესაძლო კოროზია, რომელსაც მაღალი წნევის ზემოქმედებით შესაძლოა კონსტრუქციის დაშლა, მოხოლოდა და ტვირთის არასწორად დამაგრება, რასაც ტურბულენტობის ან მკვეთრი მანევრის დროს შესაძლოა გამოეწვია ტვირთის გადაადგილება და სერიოზული შიდა დაზიანება. თვითმფრინავის ბორტზე 20 ადამიანი იმყოფებოდა. ნანახი იქნა მეოცე ცხედარი, სადაც ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები და საგამოძიებო ჯგუფი მუშაობს. მინდა გითხრათ, რომ გამოძიებისთვის მნიშვნელოვანი ყველა ტექნიკური საშუალება და თვითმფრინავის ფრაგმენტები ნანახია და მიმდინარეობს ექსპერტიზა. საგამოძიებო და სამაშველო ღონისძიებებში ჩართული იყო 1000-ზე მეტი ადამიანი ქართული მხრიდან, ასევე თურქული მხარის წარმომადგენლები.